სამცხე-ჯავახეთის სოფელ ბუღაშენში 120 მოსწავლისთვის გათვალისწინებული ახალი საჯარო სკოლა შენდება. განათლების მინისტრი ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად მშენებლობის მიმდინარეობას გაეცნო და მშენებლებს, სოფლის მოსახლეობას, მასწავლებლებს და პედაგოგებს გაესაუბრა. სკოლა არის გათვალისწინებული 120 მოსწავლეზე, მოემსახურება ორ სოფელს. აგრეთვე გეგმავთ ამ რეგიონში უკვე რომ დაიწყოთ მასწავლებელთა სახლის მშენებლობა, რადგანაც მასწავლებლებთან მიდგომა ჩვენ რადიკალურად შევცვალეთ, ვიწყებთ ახალი სქემის პარკლებში მუშაობას. ადრეული განმავლობაში ძველი სკოლა იყო, რომელიც იყო კატასტროფულ მდგომარეობაში. ბავშვების ჯანმრთელობა სიცოცხლის საფრთხის ქვეშ დგებოდა. განათლების სამინისტრომ, უშუალოდ ქალბატონმა თამარმა მიიღო ის გადაწყვეტილება, რომ ახალი სკოლა აშენებულიყო ახალქალაქის რაიონის ამ კონკრეტულ სოფელში.